ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმე საგამოძიებო კომისია სკაიპით ერთ-ერთი არასრულწლოვანი მსჯავრდებულის ბიძას კითხავს. ამერიკის მხარდამჭერი გზავნილების საქართველოს ტრამპის მიერ ხელმოწერილი ამერიკის თავდაცვის ავტორიზაციის აქტი და შეფასებები თბილისში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მომბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. ამერიკის მორგი მხარდაჭერა საქართველოს დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა ამერიკის თავდაცვის ავტორიზაციის აქტს, რომელშიც საქართველო მიჩნეულია როგორც ამერიკის მოკავშირე და პარტნიორი. საგარეო უწყების ცნობი დოკუმენტში ნათქვამია, რომ ევროპაში ამერიკის მოკავშირეების და პარტნიორების გასაძლიერებლად ამერიკის თავდაცვის მდივანმა სახელმწიფო მდივანთან და ევროპაში ამერიკის სარდლობასთან კოორდინაციით ხელი უნდა შეუწყოს საქართველოსთვის უსაფრთხოების სფეროში მნიშვნელოვანი დახმარების გაწევას, მათ შორის ლეტალური თავდაცვითი შესაძლებლობებით, რაც გაძლიერებს საქართველოს თავდაცვის უნარიანობას და გაუმჯობესებს ნატოს ძალებთან თავსებადობას. ამასთანავე კანონი მოუწოდებს ადმინისტრაციას შეიმუშაოს და განახორციელოს უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის ყოვლის მომცველი სტრატეგია, რომელიც ევროპაში ამერიკის მოკავშირეების და პარტნიორების განსაკუთრებით რუსული აგრესიისა და საზიანო გავლენის უშუალო სამიზნე ქვეყნების მხარდაჭერას მოიცავს. დოკუმენტი ასევე ხაზს უსვამს საქართველოსა და უკრაინის მონაწილეობით შავ ზღვაში ნატოს და სხვა მრავალეროვნული ფორმატის წვრთნების ჩატარების სიხშირის, მასშტაბის და სცენარების გაფართოების მნიშვნელობას. კანონში დაფიქსირებულია ნატოს ღიაკარის პოლიტიკის, მათ შორის საქართველოს ნატოში გაწევრიანების მხარდაჭერა. და რა შეფასებები კეთდება თბილისში ამერიკის მორიგ მხარდაჭერასთან დაკავშირებით, ამას ქეთი ქაშაკაშვილი გვეტყვის, რომელიც განცხადებებს გაგვაცნობს. ქეთი, გისმენთ. საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა უკვე განცხადება. დავით ზალკალიანი ამბობს, რომ წინა წლებისგან განსხვავებით საქართველოს შესახებ დებულება ამ დოკუმენტში არის გაცილებით უფრო შინაარსობრივი და მოცულობითი. განსაკუთრებით გაუსვა ხაზი ზალკალიანმა იმას, რომ თავი, რომელშიც საუბარია საქართველოზე, ამ თავის სახელწოდება არის რუსეთის აგრესიის შეკავება და სწორედ ამ კონტექსტში არის განხილული საქართველოსა და უკრაინის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, რაც საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. დოკუმენტთან დაკავშირებით კომენტარები უკვე გაკეთდა საკანონმდებლო ორგანოში. დეპუტატები ამბობენ, რომ ამ დოკუმენტმა ცხადყო ის, რომ საქართველო არის ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ ინტერესში და რომ ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას და ასევე მხარს უჭერს საქართველოს უსაფრთხოების საკითხებში. წინა წლებისგან განსხვავებით ეს ნაწილი არის საკმაოდ მოცულობითი, შინაარსობრივად დატვირთული და ხაზს უსვამს საქართველოს როგორც ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირის და პარტნიორის როლს. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ საქართველო განიხილება ევროპის რეგიონალური უსაფრთხოების კონტექსტში სხვა ქვეყნებთან ერთად, შავი ზღვის ქვეყნებთან ერთად და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან ერთად და მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აძლიერებს საქართველოს თავდაცვის უნარიანობას და უსაფრთხოებას. ეს აქტი, რომელსაც პრეზიდენტმა ხელი მოაწერა და კონგრესის მხრიდანაც არის მხარდაჭერილი, არის კიდევ ერთხელ გამოხატვა ამერიკის დამოკიდებულების საქართველოს როგორც სახელმწიფოს მიმართ. სხვადასხვა ფორმით გამოიხატება ხოლმე ეს მხარდაჭერა, გაჩნდა ისეთი ჩანაწერებიც კი არსებობს უკვე ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომ ქვეყნები, რომლებიც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებენ, მათ მიმართ მხარდაჭერა ისინი ვერ მიიღებენ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერას. ეს სხვა დოკუმენტში წერია, თუმცა ერთიანობაში ამერიკის შეერთებული შტატების ყველა უმაღლესი რგოლის მხარდაჭერა და ასეთი მაღალი პოლიტიკური ფორმით გამოხატული გვერდში დგომა ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. დოკუმენტში ბევრ მნიშვნელოვან საკითხია საუბარი, მათ შორის დოკუმენტში ხაზგასმულია, რომ საქართველოსა და უკრაინის მონაწილეობით შავ ზღვაში ნატოს და სხვა მრავალეროვნული ფორმატის წვრთნების ჩატარების სიხშირე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. მადლობთ ქეთი ქაშაკაშვილი საუბრობდა ღია ეთერში. მრავალ ეროვნულ წვრთნაში ღირსეული პარტნიორი ამერიკული შემტევი ავიაცია საბრძოლო სროლებში წელს პირველად ჩაერთო ბაზენის მე-11 სასროლეთზე აპეჩის ტიპის ვეთფრენება კომბინირებულ საბრძოლო სროლებში მიიღეს მონაწილეობა. ქართულ და ამერიკულ ჯავშან ტექნიკას საბრძოლო ვეთფრენება ახლოს საცეცხლო მხარდაჭერა აღმოუჩინეს. სწავლებაში მონაწილეობდა საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე მექანიზებული ბრიგადის ჯავშან ტექნიკა, ამერიკის მეორე სავალერიო პოლკის საბრძოლო ჯავშან ტექნიკა, სტრაიკერები, ქვეითა საბრძოლო მანქანა ბრედლები და აბრამსის ტიპის ტანკები. პირობით მოწინააღმდეგის მიმართულებით ცეცხლი ყველა სახის შეიარაღებიდან გაიხსნა.
მრავალეროვნულ სწავლებაში წელს პირველად იღებდა მონაწილეობას ამერიკის შეერთებული შტატების საავიაციო კომპონენტი, რომელიც აპაჩის ტიპის ვერტმფრენებით იყო წარმოდგენილი. აღნიშნული ვერტმფრენები შეიარაღებული ძალების, საქართველოს შეიარაღებული ძალების ჯავშან ელემენტებთან ერთად კოორდინირებად მოქმედებდნენ, რათა საჰაერო და სახმელეთო ცეცხლის ეფექტი ყოფილიყო მიღწეული. მონაწილეობას იღებდა ქართული ჯავშანტექნიკა, რომელსაც ხაზს უჭერდა ამერიკული ჯავშანტექნიკა, ასევე აპაჩის ტიპის შეუფრენი. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი საქართველოს სავარაუდოდ 23-24 აგვისტოს ეწვევა, როგორც საქართველოს საგარეო უწყებაში აცხადებენ ოფიციალურ ინფორმაციას თარიღთან დაკავშირებით გერმანიის საელჩო დააზუსტებს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, საქართველოსთან ერთად მერკელი ასევე სამხრეთ კავკასიის რეგიონს ეწვევა. დავით ზალკალიანის თქმით, წინა ვიზიტი 10 წლის წინ იყო და რეგიონში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს, ამ ვიზიტს დიდი მნიშვნელობა აქვს. აფხაზეთის ომის დაწყებიდან 26 წელი გავიდა. საომარი მოქმედებების ძირითადი ფაზა 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. სოხუმის დაცემას წინ უძღოდა რუსეთის მონაწილეობით მხარეებს შორის მოლაპარაკება, რომლის შედეგადაც 27 ივლისს ხელი მოეწერა სოჭის ხელშეკრულებას, რომელიც აფხაზურმა მხარემ სამხრივად დაარღვია, მაშინ როცა ქართულ მხარეს აფხაზეთიდან გამოყვანილი ყავდა მძიმე სამხედრო ტექნიკა და ადგილობრივი მოსახლეობისგან ჩამოყალიბებული ბატალიონები დაშლილი იყო. ომის შედეგად აფხაზეთის ტერიტორიის დატოვება 300,000-მდე ადამიანს მოუწია. საომარი მოქმედებების შედეგად ქართული მხრიდან 10,000-მდე ადამიანი შეეწირა, მათ შორის ჯარისკაცები და მშვიდობიანი მოქალაქეები. აფხაზეთში ომის დაწყების თარიღთან დაკავშირებით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალთან დილიდან ხალხმრავლობა. გმირთა მოედანზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა ვახტანგ ყულბაიამ, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ, აფხაზეთის მთავრობის წევრებმა და უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა გმირთა მემორიალი გვირგვინებით შეამკეს. მათ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი მიაგეს. მემორიალთან ასევე იმყოფებოდნენ აფხაზეთის ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები. ამ დღეს მოხდა ის, რაც მოხდა და დღეს საქართველოს თავისი ტერიტორიის 20%-ს ვერ აკონტროლებს. მე დარწმუნებული ვარ, ეს არის დროებითი მოვლენა. ყველა ჩვენ გავხდებით მოწმე, როგორ აყვავდება ეს ქვეყანა, გაერთიანებული ქვეყანა და ჩვენ ერთად ვიცხოვრებთ ლაღად, მშვიდად ისეთ სახელმწიფოში, რომლისათვის ამ ბიჭებმა შეწირეს სიცოცხლე. 6 წელია, რაც ჩემი შვილი საფლავი არ მინახია. ვერც წავალ და არა მაქვს მაგის თავი. ნამდვილად ბევრჯერ შემთავაზენ, რომ გადმოვასაფლავებთო, მაგრამ არა მეთქი მეუთხარის მისი სადაბადოა. იქ დაიბადა და გაიზარდა და იმას ასე სურდა და რა კი ასე მოხდა. და იყოს იქ და ნათელი იყოს, ნათელში იყოს მისი სული. სამი ოჯახის წევრი აღარ მყავს. იმომს შეეწირა. გაუსაძლისია ჩემი მდგომარეობა, მაგრამ მათი სულის მოსაგონებლად რაღაც ღმერთი მაცოცხლებს ალბათ. ალალი ყოფილიყო ამ ბიჭების სისხლი ქართველებისთვის, საქართველოსთვის და არ განმეორებულიყოს არასდროს ასეთი საშინელი დღეები. ავტოსაგზაო შემთხვევა ტრაბზონში გამთენისას მიკროავტობუსი ქართული სანომრე ნიშნით ავარიაში მოყვა. ავტომანქანა საქართველოს 21 მოქალაქე სეზონზე დროებით მომუშავე მუშები გადაყავდა. როგორც საქართველოს საკონსულოში პირველ არხს განუცხადეს, დაშევდა საქართველოს 3 მოქალაქე, ისინი ტრაბზონის საუნივერსიტეტო კლინიკაში არიან გადაყვანილები. აჭარის ჯანდაცვის მინისტრი ზალ მიქელაძის ცნობით მძიმე მდგომარეობაში იმყოფება მამაკაცი, რომელსაც სასწრაფო ოპერაცია უკვე ჩაუტარდა, ასევე გადაუდებელ ოპერაციას საჭიროებს მისი მეუღლე. შედარებით მსუბუქი დაზიანებები აღინიშნება მესამე მოქალაქეს. რაც შეეხება მიკროავტობუსის მძღოლს, ის დაკავებულია და დროებითი მოთავსების იზოლატორშია გადაყვანილი. ამჟამად და დინასტარი პატიმრობის საგანშია. ნაწილი აძლევს ჩვენებებს, რომ დოლი საუბრობ და მობილური ტელეფონით, ნაწილი აძლევს ჩვენებებს, რომ ჩაეძინა, სამედიცინო დაზღვევა მათ არ გააჩნიათ. ნაწილობრივ ალბათ ან სახელმწიფო, ან თურქული მხარე დაფარავს მკურნალობის ხარჯებს. კლინიკაში რჩება 3 მოქალაქე, მათ შორის 2 ცოლ-ქმარი, მამაკაცი, რომელიც ჩატარებული ოპერაციის შემდგომ გადაყვანილია რეანიმაციულ განყოფილებაში და მისი მდგომარეობა
მდგომარეობა არის მძიმე, ქალბატონი, რომელიც დაზიანების შედეგად აქვს სახისძვლების მრავლობითი მოტეხილობა და როგორც გითხრა, თურქულმა მხარემ ისინი მზად არიან ამ ოპერაციების აწარმოებლად და მესამე ქალბატონი, რომელიც ასევე დაზიანების შემდგომ იმყოფება კლინიკაში დინამიური დაკვირვების ქვეშ. ყველა სხვა მოქალაქე გაწერილია. არასამთავრობო ორგანიზაციები თბილისის მერსა და საკრებულოს მიმართავენ დიღმის ტყე-პარკის ტერიტორიაზე მორგი მშენებლობისთვის ნებართვა არ გასცენ. მათი განცხადებით 2018 წლის ივნისში ქალაქის არქიტექტურულმა სამსახურმა კომპანია ანაგს დაუდგინა სამშენებლო პირობები მრავალფუნქციური კომპლექსის ასაშენებლად. დიღმის მოსახლეობამ 500-ზე მეტმა ხელმომწერმა განცხადებით მიმართა თბილისის მერიას, რომ არ დაეშვა მორიგი მშენებლობა ტყე-პარკის ტერიტორიაზე. არასამთავრობო ორგანიზაციები მხარს უჭერენ ადგილობრივების მოთხოვნას და მიმართავენ თბილისის მერსა და საკრებულოს არ გასცენ ნებართვა ახალი მშენებლობისთვის და დიღმის ტყე-პარკის მთელი ტერიტორია გამოაცხადონ ლანდშაფტურ რეკრეაციულ ზონად. დღეს როცა თბილისში ძალიან მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობა, საკმაოდ შემაშფოთებელია, რომ ახალი მშენებლობების ნებართვები გაიცემა დიღმის ტყე-პარკში, რომლის გადარჩენისთვის დიღმის მოსახლეობამ 15 წელზე მეტი იბრძოლა. მინდა მივმართოთ თბილისის მერს და ვთხოვოთ, რომ არ გასცეს ეს ნებართვა, რათა კიდევ ერთხელ არ დატრიალდეს ეს დრამა დიღმის ტყისა. არ მომწონს კონცეფცია, როცა ლანდშაფტურ სარეკრეაციო წყნარი დასვენების ზონა იცვლება ფუნქციური ცვლილება ხდება ფაქტიურად. იმიტომ რომ შენ მოდიხარ ტყეში და შენ სულ სხვა სივრცეში ხდები. არ იცვლება სრულად. საუბარია არა ერთი შენობის მეორე შენობის ჩანაცვლებაზე, არამედ საუბარია ახალი სამშენებლო ნებართვის გაცემაზე იგივე ტერიტორიაზე, თუმცა ეს რეალურად არის ახალი სამშენებლო ნებართვა. მერია თავად ლაპარაკობს გამოსყიდვაზე ამ ტერიტორიების და თუ ლაპარაკია იმავე ტერიტორიაზე არსებული სხვა ნაკვეთების კერძსაკუთრებაში არსებული გამოსყიდვაზე, მაშინ ლოგიკურად უნდა მოხდეს საუბარი მათ შორის ამ ტერიტორიის არასამთავრობოების მიმართვას დღეს საკრებულოს დეპუტატებმა და თავად ქალაქის მერმა უპასუხეს. როგორია კახა კალაძის პოზიცია, ამას ანა ბროლოძე გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანა, გისმენთ. მერი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს საზოგადოება შეცდომაში შეიყვანოს და ის ამის საშუალებას არავის არ მისცემს. კახი კალაძე პირადად იქნება გარანტი, რომ დიღმის ტყე-პარკში ახალი მშენებლობები არ იქნება. ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ წამოწყებული კამპანია, თუმცა ჩვენ საზოგადოების მოტყუების შესაძლებლობას არავის არ მივცემთ. მე ამასთან დაკავშირებით უკვე ვისაუბრე მთავრობის სხდომაზე. იმის გარანტორი ვიქნები მე, რომ დიღმის ტყე-პარკში არანაირი შენობა ნაგებობა არ და ვერ განთავსდება და არც ერთი პროექტი არ განხორციელდება. კონკრეტულ კია მოტორსის ადგილზე განსახორციელებულ პროექტს რაც შეეხება დიღმის ტყე-პარკთან ამ კონკრეტულ ტერიტორიას არანაირი კავშირი არ აქვს. ეს არის მომიჯნავე ტერიტორია, ეს არის კერძო საკუთრება, რომელსაც აქვს საზოგადოებრივი საქმიანი ზონის სტატუსი. კია მოტორსის ადგილზე დღეს პირადად იმყოფებოდნენ საკრებულოს მმართველი გუნდის წევრები, როგორც ფრაქციის ხელმძღვანელმა და ურბანული კომისიის ხელმძღვანელმა განაცხადეს, არასწორად ვრცელდება ინფორმაცია, თითქოს რაიმე ახალი მშენებლობა იგეგმება დიღმის ტყე-პარკში. რეალურად მათი თქმით საუბარია მხოლოდ არსებული ბეტონის შენობის ჩანაცვლებაზე ფუნქციური რეკრეაციული სივრცისთვის, უფრო მეტად შესაფერისი სადასასვენებელი სივრცით და მხოლოდ ამის თაობაზე არის განხილვა და აღსანიშნავია ისიც, რომ ჯერ საკითხი გადაწყვეტილი და დამტკიცებული შესაბამისი ნებართვაც არქიტექტურის სამსახურისგან გაცემული მერიაში ჯერჯერობით არ არის. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს ფრაქციის წევრი ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ თავის დროზე, როდესაც ამ ტერიტორიას შეეცვალა სტატუსი, ეს იყო დაშვებული შეცდომა გიგი უგულავას მერობის დროს, თუმცა ამ შეცდომების დაშვება ახალი ხელისუფლების პირობებში არ უნდა გაგრძელდეს და საზოგადოებამ კახი კალაძე და ადგილობრივი თვითმმართველობის ახალი ხელმძღვანელობა სწორედ იმიტომ აირჩია, რომ შეცდომები, რომელსაც ისინი საყვედურობდნენ გიგი უგულავას, აღარ განმეორდეს. ის რომ ვიღაცა თავის დროზე ერთ შეცდომა დაუშვა, არ ნიშნავს, რომ ახლა ვიღაცა მეორე, მესამე და მეოთხე შეცდომა დაუშვას. თბილისელებისთვის არის მნიშვნელოვანი დიღმის ტყე-პარკს კონდეს ლანდშაფტურ რეკრეაციული ზონის სტატუსი. როგორ მოახერხებს დედაქალაქის მერია ამას? ამიტომ ირჩევს საზოგადოება მას. ადგილმონაცვლეობა მიცეს კომპანიას, კომპენსაცია მიცეს და უკაცრავად და ეს კომპანია საბოლოო ჯამში არ დაგვაუვისდეს. არის ანაგი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ხეებს დაატარებს იქით-აქით. რამდენიმე კვირა მიდის მიზანმიმართული სიცრუის კამპანია დიღმის ტყე-პარკთან მიმართებაში.
ჩვენი ოპონენტები, ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ამბობს თითქოს და აი ეს შენობა კადრში ჩემს უკან რაც ჩანს თითქოს და არის დიღმის ტყეპარკის ტერიტორია. მათივე პირობებში გასხვისდა ეს ტერიტორია და დიღმის ტყეპარკის კიდევ არაერთი ნაკვეთი შეეცვალა სტატუსი, დღესადღეს საზოგადოებრივ საქმიანი ზონის სტატუსი, ეს სტატუსი უნარჩუნდება და ნაცვლად საავტომობილო ცენტრისა, რომელიც ჩემს უკან არის განთავსებული, მე პატრონეს უნდა შიგნით ორანჟერიის გაკეთება. ახალი გენგეგმა არ იწერება სუფთა ფურცელზე. სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს რეალობის გათვალისწინება და მაქსიმალურად მინიმალიზირება იმ უარყოფითი ქმედებების, რაც წლების განმავლობაში ამ ქალაქის მიმართ ხორციელდებოდა. ეს კონკრეტული მაგალითი არის ერთ-ერთი ამადგანი, როდესაც ჩვენ ამ უსახური შენობის მაგივრად რეკრეაციისთვის უფრო შესაფერის დენდროლოგიური დატვირთვით, ორანჟერიის დატვირთვით საგამოფენო დარბაზს მიიღებს ქალაქი. ქართული ოცნების საკრებულოს წევრები ამბობენ, რომ დიღმის ტყეპარკის ტერიტორიას ახალ გენგეგმაში სრულად დაედო ლანდშაფტურ-რეკრეაციული ზონა, მათ შორის იმ ტერიტორიებსაც, რომელიც საზოგადოებრივ საქმიანი ზონა გახდა ჯერ კიდევ 2009 წელს მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე, მაშინ როდესაც სწორედ ნაციონალური მოძრაობა იმყოფებოდა ხელისუფლებაში და ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ სხვა ძალიან ბევრ ტერიტორიაზე დიღმის ტყეპარკში გაცემულია სამშენებლო ნებართვა, თუმცა იმის გამო, რომ ისინი ამ ტერიტორიას მოიაზრებენ როგორც დასასვენებელ სივრცედ რეკრეაციულ ზონად, ახალი ხელისუფლება და ქართული ოცნების მთავრობა აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ მოსახლეობისგან ან გამოსყიდვა, ან ადგილმონაცვლეობა მოხდეს იმ ტერიტორიებისა, სადაც როგორც უკვე აღნიშნე, გასულ წლებში გაცემულია სამშენებლო ნებართვები. მადლობთ ანა ბროლაძე გვერდებოდა ღია ეთერში. ხორავის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის შემსწავლელი პარლამენტის საგამოძიებო კომისია დღეს კიდევ ერთხელ შეიკრიბა. სხდომაზე ერთ-ერთი არასრულწლოვანი მსჯავრდებულის ბიძას სკაიპით კითხავენ. გამოკითხვა საჯარო არ არის, თუმცა მიღებულ ინფორმაციას კომისიის წევრები სხვა გამოკვლეულ მასალებს დაურთავენ. გიორგი კობერიძე ჩაგორთვება დეტალებით ღია ეთერში. გიორგი, გისმენთ. დიახ, პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიის წევრები სწორედ ამ წუთებში იკრიბებიან და რამდენიმე წუთში დაიწყება ერთ-ერთი მსჯავრდებულის გჯ-ს ბიძის ივანე ნაკაიძის გამოკითხვა. როგორც კომისიის წევრები აცხადებენ, მათ აინტერესებს თუ რა ინფორმაციას ფლობს ნაკაიძე ხორავას ქუჩაზე მომხდართან დაკავშირებით, ასევე მას შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე და ზოგადად ხდებოდა თუ არა რაიმე ტიპის გარე ჩარევები ამ საგამოძიებო პროცესში. ასევე როგორც კომისიის წევრები ამბობენ, პარალელურად კომისიის წევრები მუშაობენ იმ დასკვნაზე, რომელსაც უკვე სექტემბერში გამოაქვეყნებენ და სადაც იქნება მათი შეფასებები ხორავას ქუჩაზე მომხდართან დაკავშირებით და ასევე საუბარი იქნება რეკომენდაციებზეც. მას შესაძლებელია კონდეს ინფორმაცია როგორც მომხდარი დანაშაულის შესახებ მისი დიშვილისგან, ასევე მას უნდა კონდეს ინფორმაცია შემდგომ განვითარებული მოვლენების შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობდა გამოძიება, ხდებოდა თუ არა გამოძიებაში გარეჩარევა, რა შემხებლობა ჰქონდა მას შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ პროკურატურის მაღალჩინოსნებთან, გამომძიებლებთან, ასე რომ ამ მიმართულებით დაისმება შესაბამისი შეკითხვა. საინტერესო შეიძლება იყოს მისი ჩვენებები, მისი დამოკიდებულება გამოძიების მიმართ, იმიტომ ის ერთ-ერთი ფიგურანტის ახლო ნაცავს წარმოადგენს და შესაბამისად საინტერესოა რამდენად ის როგორ ხედავს და რაღაცა გარკვეული კითხვები იმისთვის რომ დეტალები დაუზუსტოთ, მეგონი მასთანაც არის. დადასტურებული არაფერი სხვა ინფორმაცია არ აქვს არ ჩარევაზე, არ ჩარევაზე, მაგრამ მაინტერესებს საინტერესო არის მისი დამოკიდებული ამ საქმის მიმართ, ის როგორ ხედავდა გამოძიების პროცესს. მსჯავრდებულ გჯ-ს ბიძის გამოკითხვა დახურულ რეჟიმში წარიმართება. უკვე 70-ზე მეტი მოწმე ყავს საგამოძიებო კომისიას გამოკითხული. სხდომა, როგორც გითხარით, ჯერჯერობით არ დაწყებულა. მადლობთ გიორგი კობერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისის პროკურატურამ სტრასბურგში ჩაშლილ ვიზიტთან დაკავშირებით ელისო კილაძე გამოგითხა. ჟურნალისტი ამბობს, რომ მან უწყებას გადასცა ყველა ის დოკუმენტი, რომელიც სტრასბურგში მის იზაზე სარალიძის და მალხაზ მაჩალიკაშვილის გამგზავრებას უკავშირდება. როგორც კილაძე ამბობს, ამერიკის მოქალაქეს ბადა აბჟანდაძეს, რომელიც გერმანიის გავლით სტრასბურგში ვიზიტის ორგანიზატორი იყო, მიუნხენის აეროპორტში განუცხადეს, რომ ამ ჯგუფიდან ერთ-ერთი პირი ტერორიზმისთვის ხელშეწყობაში იყო იჭმიტანილი და სწორედ ამიტომ მათ საზღვარზე შესვლა ვერ ხდებოდა, როგორც კილაძე ამბობს, აბჟანდაძის აეროპორტში შეყოვნებასთან დაკავშირებით არსებობს დოკუმენტიც, რომელსაც გამოკითხვის დაბარების შემთხვევაში ის გამოძიებას წარუდგენს. შესაბამისად, ქვეყნიდან გამგზავრებაც კილაძეს მხრიდან აღარ მოხდარა. როგორც ის ამბობს, გერმანულ მხარეს დოკუმენტი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან გაუგზავნეს. გამოძიებას ჰქონდა კითხვები, რა ინფორმაცია მქონდა? მე მიუნხენის აეროპორტში მომხდარ
ფაქტთან დაკავშირებით და სტრასბურგში ჩაშლილ ვიზიტთან დაკავშირებით. არანაირი საფუძველი იმ ინფორმაციისა, რომ თითქოს მაჩალიკაშვილი არის ტერორისტში ეჭვმიტანილი პირი და ჩვენის ორგანიზებულად შევყავდა სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე არ არსებობს. თუ გამოძიება დაიწყება, რასაკვირველია, გამოძიებას მოუწევს ამერიკის მოქალაქის პატ ავჟანდაძის გამოკითხვაც. რაც შეეხება დოკუმენტს მის შეყოვნებასთან და დაკავებასთან დაკავშირებით, ეს დოკუმენტი მეც მაქვს. უკვე 3 საათია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში პანკისის სპეცოპერაციისას მოკლული თემირლან მაჩალიკაშვილის მამის გამოკითხვა მიმდინარეობს. როგორც სუში განმარტეს მალხაზ მაჩალიკაშვილის დაბარება უკავშირდება 2018 წლის 31 მაისს რუსთაველის გამზირზე აქციაზე მის მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომ ის შეფიცულებთან ერთად სუსტთან მისვლას და თავის აფეთქებას გეკმავდა. როგორც მალხაზ მაჩალიკაშვილმა გამოკითხვაზე შესვლამდე აღნიშნა, მან განცხადება ემოციის ფონზე გააკეთა და მაშინ დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება. თვითონ ბატონი მალხაზის მიერ გაკეთებულ განცხადებაში დანაშაულის ნიშნები არ ჩანდა. ბუნებრივია ვფიქრობთ, რომ გამოძიების დაწყება და შესაბამისად საგამოძიებო მოქმედებების განხორციელებაც არის აბსოლუტურად დაუსაფრთხებელი. ეს იყო აბსოლუტურად ემოციურ ფონზე გაკეთებული. არანაირი დანაშაულის მხრივ არაფერი არ იკვეთება, რაც ის გავაკეთე განცხადება ის იყო ემოციის ფონებზე. მე არც მიფიქრია, არც გონია მაგის ისეთი რამე გულში. და იქიდან გამომდინარე ესენ რას ხაზავენ და ეს ემოციურ ნიადაგზე გავაკეთე. მოძრაობის ძალა ერთობაშია საპრეზიდენტო კამპანიის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაძე ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მოუწოდებს დამოუკიდებელი წევრები საალკო საარჩევნო კომისიაში გასაუბრებით დანიშნონ. ვაშაძის თქმით, ცესკოს მიერ 2018 წლის 1 აგვისტოს შეტანილი ცვლილებები საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების შესარჩევ კონკურსთან დაკავშირებით ნიშნავს იმას, რომ ცესკოს თავმჯდომარემ ცენტრალურ საარჩევნო კომისია ქართული ოცნების შტაბად აქცია. გიორგი ვაშაძე არასამთავრობოებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავს, რომ აღნიშნულ ფაქტზე რეაგირება მოახდინონ. ჩვენ ახლა ვაანალიზებთ ამ ადამიანებს უკავშირდებით, ვინც ასევე იღებენ. მათ უნდათ რომ აგვიგრძალონ გასაუბრების ჩატარებაც კი საუბნო საარჩევნო კომისიაში დამოუკიდებელ პროფესიონალურ ადგილზე დასანიშნ წევრებთან დაკავშირებით. ცენტრალური საარჩევნო კომისია ამ არჩევნებზე როგორც ჩანს მართლაც ცდილობს ტოტალური დაყალბების მექანიზმის ჩამოყალიბებას. ჩვენ ამას წინ უნდა აღვდგეთ. კონგოში ტყვედ ჩავარდნილი სოსო სორაულის ძმა ხელისუფლებისგან მისი ძმის საქმეში დახმარებას ითხოვს. გიორგი სორაული საკუთარი სახსრებით ძმის მოძებნა გასული წლის ოქტომბერში დაიწყო. დღეს მედიასთან ზუსტად მის მარშრუტზე არ უსაუბრია, თუმცა თქვა, რომ კონგოს გარდა კიდევ რამდენიმე ქვეყანაში იმყოფებოდა. მისი ინფორმაციით, სოსო სორაული ცოცხალია და კიდევ ერთ ტყვესთან ერთად ყავთ. გიორგი სორაული ამბობს, რომ მისი ძმის დასახსნელად საკუთარი სახსრები არ ყოფნის და აუცილებელია სახელმწიფოს ჩართვა. ოჯახმა ამ მოთხოვნით ადამიანის უფლებათა ცენტრთან ერთად საქართველოს მთავრობას გასულ კვირას მიმართა, თუმცა მათი თქმით ჯერჯერობით არავინ დაკავშირებია. ნორმალურ მდგომარეობაშია, ფიზიკურად ჯანმრთელად არის, ჩანსაღად არის. ისევ მათთან არის, ანუ ამ ამბოხებულთა ტყვეობაში და ამისთვის საჭიროა, რომ შეიქმნას სამუშაო ჯგუფი, რომელიც ჩავა ადგილზე და უშუალოდ ადგილზე მოხდება ამ თემასთან, ამბოხებულებთან დალაპარაკება ამ თემასთან, ამ პრობლემის მოსაგვარებლად. კობულეთის 5 სოფლის მოსახლეობა თხილის მოსავლის განადგურების გამო სახელმწიფოსგან დახმარებას ითხოვს. საჭარის მთავრობასთან დღეს სოფლის მომადგენლება საპროტესტო აქცია გაამართლეს და კომპენსაცია მოითხოვეს. ისინი ამტკიცებენ, რომ თხილის მოსავალი ფაროსანამ გაანადგურა, მავნებელი კი უხარისხო პესტიციდების წყალობით გამრავლდა. აქციის მონაწილეებს ნაციონალური მოძრაობიდან კობულეთის საკრებულოს წევრი ბონდო თედორაძეც შეუერთდა. აქციის მონაწილეებს გამოეხმაურა და განმარტებები გააკეთა აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრმა. მაშინ, როდესაც ხალხის ერთადერთი შემოსავალი არის თხილიდან მიღებული მატერიალური შემოსავალი, კომპენსაციის საკითხზე ხმას არ იღებს. თუმცა ეს მოსახლეობა შეკრებილი არის აქ და ჩვენ დაახლოებით 800 ოჯახის ხელწერა გვაქვს ჩამოტანილი, რომლებიც ითხოვენ
კომპენსაციის გაცემას მთავრობიდან და კომპენსაციის მინიმალური ოდენება უნდა იყოს 2 ლარი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით წინა წლებში თუ რა ფასი ჰქონდა თხილს. კომპენსაცია ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ვერ განხორციელდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან პირველ რიგში იმის გამო, რომ შეუძლებელია უკვე იმ მოსავლის დათვლა, რომელიც გაფუჭებულია, უკვე მოკრეფილია თხილი, შესაბამისად საექსპერტო დასკვნები უნდა იყოს მაშინ, ან ესე ვთქვათ, უნდა მოვახდინოთ თავიდანვე პრევენცია იმისა, რაც ხდება. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი რუსთავში საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის მხარდაჭერით მიმდინარე პროექტის დებატები ევროპული მომავლისთვის მონაწილეებს შეხვდა. გიორგი აბაშიშვილმა პროექტის ფარგლებში რუსთავში არსებული ბანაკის ტერიტორია დაათვალიერა და მსმენელებს საქართველოს ევროინტეგრაციის მნიშვნელობაზე ესაუბრა. პროექტში აჭარის, გურის, სამეგრელოს და იმერეთის დამამთავრებელი კლასის 30-მდე მოსწავლე მონაწილეობს. დებატების ბანაკი მოიცავს პანელების ლექცია დისკუსიებისთვის, კულტურულ შემეცნებით აქტივობებს, დებატების ტექნიკის ტრენინგებს და ტურნირს, სადაც გამორინდებიან გამარჯვებული გუნდები და საუკეთესო მომხსენებლები. დებატების ტურნირის მთავარი თემა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესია. ეს არის პროექტი, რომელიც ფინანსდება პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან და მასში მონაწილეობას იღებენ დასავლეთ საქართველოს სკოლების მაღალი კლასის მოსწავლეები, რომლებიც უფლებიან დებატების ტექნიკას ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ცდილობენ აიმაღლონ სამოქალაქო განათლება, აიმაღლონ ინფორმაცია, მიიღონ მეტი ინფორმაცია ევროკავშირის ევროინსტიტუტების შესახებ. თბილისის მერი გრიგოლ რობაქიძის ქუჩაზე მიმდინარე გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაეცნო. პროექტის ფარგლებში გზის რეაბილიტაცია დიდუბის ხიდიდან აღმაშენებლის ძეგლამდეა დაგეგმილი, დაიგება ასფალტ-ბეტონის ორფენიანი საფარი, მოეწყობა ახალი ბორდიური, გარეგანათების ბოძები შეიძლება და ევროპული ტიპის განათების ქსელი დამონტაჟდება. სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარე წლის სექტემბერში დასრულდება. კილომეტრ ნახევრიანი მონაკვეთი არის დიდუბის ხიდიდან აღმაშენებლის ძეგლამდე. მოხდება ბორდიურების, განათებების შეცვლა, როგორც ბოძების, ასევე თვითონ სანათების, სადენების მიწაში ჩადება განხორციელდება. მგონია, რომ საკმაოდ ლამაზი პროექტი გამოადა. ასეთი პროექტები ძალიან ბევრი გვაქვს. ეს არის სავიზიტო ბარათი, თავისი დატვირთვით დასავლეთ საქართველოში ავტოსადგურიდან აქედან მიდის ადამიანების ძალიან დიდი კატეგორია და შემოსვლის შემთხვევაშიც პირველი ქუჩაა, სადაც თბილისში შემოდიან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ქუჩის რეაბილიტაცია. პროექტი მასშტაბურია. განათლების სპეციალისტთა საინიციატივო ჯგუფი მიიჩნევს, რომ ბავშვებისთვის კითხვის სწავლების მეთოდში ცვლილებებია საჭირო. დაწყებით საფეხურზე კითხვის და წერის სწავლების საკითხებთან დაკავშირებით ჯგუფმა დღეს შეხვედრა გამართა. მათი განცხადებით, მსგავსი ტიპის შეხვედრების მიზანია პედაგოგიური კონცეფციის მარტივად და გასაგებად წარდგენა, რომელიც კითხვის სწავლების ახალ მეთოდს უდევს საფუძვლად. საუბარი კითხვის სწავლების დაბალანსებულ ტექსტების საშუალებით სწავლების მეთოდზე. ეს არის პროექტი, რომელმაც საგრძნობლად გაამდიდრა სასწავლო პრაქტიკა, გაახალისა და мотиваცია გაუზარდა იმ ბავშვებს, რომლებიც კითხვის და წერის უნარებს ეუფლებიან საწყის დონეზე და კვლევებმა აჩვენა, რომ უკვე არის ძალიან სასიკეთო შედეგები. ტექსტები, რომელსაც ასე ვთქვათ, ჩვენ გვინდა რომელთაც გვინდა რომ ასე ვთქვათ, წერა-კითხვა ისწავლონ, ეს არის მათი ასაკის, მათი ინტერესის შესაბამისი სახალისოა და ეს უფრო აყვარებს კითხვას. ეს კითხვა არ ხდება მტანჯველი პროცესი, არამედ პირიქით ხდება საინტერესო და სახალისობად. საქართველოში წარმოებული შეფუთული ცემენტის 21 სახეობის შემოწმებიდან სტანდარტები მხოლოდ 9 კომპანიის პროდუქტმა დააკმაყოფილა, 12 კი მოთხოვნების ბარიერი ვერ გადალახა. რაც შეეხება იმ 9 კომპანიას, რომელმაც ტესტირებისას დადებითი შეფასება მოიპოვა, 6 კომპანია საქართველოს ცემენტთა ასოციაციის წევრია, 3 კი სხვა წარმოებლის. ფარული ტესტირება საქართველოს ცემენტის ასოციაციამ ჩაატარა. მათივე განცხადებით, კვლევის შედეგები შარშანდელთან შედარებით გაუმჯობესებულია. გასულ წელს 26 ნიმუშიდან სტანდარტი მხოლოდ 3 კომპანიის 8 პროდუქტმა დააკმაყოფილა. Prices of cement, even in western Georgia, are very, very low. 21 ნიმუშიდან 9 სავსებით აკმაყოფილებს საკანონმდებლო სტანდარტებით საკანონმდებლო მოთხოვნებს. 9 ნიმუში შეიძლება ჩაითვალოს, აი სრულად უვარგისია, რომ მხოლოდ აი 3 ნიმუში საშუალო მნიშვნელობის. პროცენტული რაოდენობა წინა წელთან შედარებით გაუმჯობესებულია. ძალიან პოზიტიური არ არის, უახლოვდება 50%-ს.
გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გარემოს დაცვითი ინფორმაციის და ცოდნის მართვის სისტემის სადემონსტრაციო სესია გამართა. დარგის სპეციალისტებმა კლიმატის და გაუდაბნოების დარგში განხორციელებული დავალებებზე, სისტემის ფუნქციონირებაზე, კლიმატის ცვლილების და გაუდაბნოების მოდულის ანგარიშებზე იმსჯელეს. სისტემა სხვა მნიშვნელოვან ფუნქციებთან ერთად უზრუნველყოფს ერთიანი გარემოს დაცვითი ინფორმაციის თავმოყრას და ანალიზს ერთიან სივრცეში, რაც მოსახლეობისთვის სანდო დროულ და მნიშვნელოვან გარემოს დაცვით მონაცემებთან წვდომის საშუალებას იძლევა. განვიხილეთ კლიმატის ცვლილების და გაუდაბნოების მოდულები და ამ მიმართულებით გარემოს გაუმჯობესების მონიტორინგის საშუალებები, რაც ხელს შეუწყობს შემდგომში როგორც საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებას, ასევე ეროვნულ საჭიროებების განხორციელებას. გაეროს განვითარების პროგრამა გარემოს დაცვითი ინფორმაციის და განათლების ცენტრთან ერთად ახორციელებს პროექტს, რომლის მიზანია კლიმატის ცვლილების, ბიომრავალფეროვნების დაცვისა და გაუდაბნოებასთან ბრძოლის საერთაშორისო ხელშეკრულებების განხორციელების მონიტორინგის დანერგვა ეროვნულ დონეზე. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა პირდაპირ ეთერში 18 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი თვალიადევნეთ ახალ ამბებს 1 TV-ზე.